დღეს ტელეკომპანია მაესტრომ სატელიტური თეფშების მონტაჟი დაიწყო. პროექტის ფარგლებში ანტენებს მსურველებს მთელი საქართველოს მასშტაბით ყველა რეგიონში დაუმონტაჟებენ. პირველი სატელიტური თეფში დღეს სიმბოლურად სოფელ ჩარდახში დააყენეს. აქცია ერთვეს გაგრძელდება. Telekompanija Maestrom პირველი სატელიტური თეფში სოფელ ჩარდახში, ნიკოლოზ სალბიშვილის ოჯახში დაამონტაჟა. ოჯახის უფროსის თქმით, აქამდე მხოლოდ სამი არხის ყურება შეეძლო. პირველი ვარ მე, მერგოწილად, ეს პატივი და დავაყენე პირველად ეს სატელიტის ანტენა. მიზეზი ის არის, მინდა მრავალფეროვანი არხების ყურება. Telekompanija Maestros გენერალური დირექტორის თქმით, სატელიტური ანტენები 400-მდე არხს, მათ შორის თითქმის ყველა ქართულ არხს იჭერს. თბილისში მეტად ხელმისაწვდომია მაესტრო ყველა ოჯახისთვის და აქედან გამომდინარე გადაწყვეტ რეგიონებშიც იყოს ხელმისაწვდომი. ეს აქცია იქნება სავარაუდოდ ერთთვიანი, ზაფხულის პერიოდში გაგრძელდება და მოთხოვნის მიხედვით რამხელაც ხდება მოთხოვნა რეგიონებში მაცხოვრებლების მხრიდან იმ რაოდენობას დავაყენოთ. სალბიშვილების ოჯახს ტელევიზორში არხები გაზეთ რეზონანსის რედაქტორმა ლაშა ტუღუშმა დაუყენა. მით უმეტეს, როდესაც კარს მოგვადგა არჩევნები, ძალიან მნიშვნელოვანია კონდეს ხალხს საშუალება უყუროს ყველა ტელევიზიას, მიიღოს განსხვავებული მოსაზრებები, უყუროს დისკუსიებს, დებატებს და არჩევანი გააკეთოს ამის შემდეგ. საქართველოს მასშტაბით ანტენების მონტაჟს ტელეკომპანია მაესტრო რამდენიმე დღეში დაიწყებს. პროექტი ერთ თვეში დასრულდება.